მაგრამ მიხედე მაღაზიას. რა გინდა ბავშვ? რა მაღაზია თუ გინდა, აქ არ დაგიხსენებენ მაღაზიები. გაშენ რომ ეს მაღაზიაში სხვა საქმე მაქვს რაღაცაა. რა საქმე გაქვს? თითი მაქვს დასადე. დაი ბოქსი მესტერები, ბრაზია გამოტაჩი. ნუ ნუ გაგებებ და ამას შესახონე. რა გინდა? მაგას შენ მაინც ხარ პედაგოგი. რა გინდა აბა? ბოდიში წასვლას მივედ მევედვე რა. მაგრამ ისე ხომ მაინც ხარ განათლებული და გაიგონია. შიში დეიქ სიყვარულსაო. სიყვარულს შენ არავის უყვარხარ და შენზე ხო მინდა ყველაში. შიში მაინც აჩუქე ამ ხალხს რა იყო მაგ ცხოვრებას ისე. დედები გულზე ხელი და კაცი თუ ყავს ერთი მაინც პატივნაცემი აქ მითხარი ხარ. კაცი მე არა შემხვედრე ცხოვრებაში ნუ გზა რომ ჩუმი მე ძირითადად საქონლებს ხვევით საქონლებს. შენ ახლა ანუ მოგ ანუ მიგიხვდი ახლა მე ზედმეტი კი არა რომ გამოვშლია რაზეა საუბარი. ისე რა გინდა თქვენზე არის ნათქვამი რა. რაცა დედა ისა შვილი ისა იაცკიტი მამა მოყავს კაი გადასარევი მამა საქონელი.